სააკაშვილის თავის მართლება მისამართსაცდენილის სტატუსის შესახებ. ექს-პრეზიდენტი კი ევიდენს სუსტ სადანაშაულებს. ამ ვერსიის გამყარება კი ნაციონალებმა თბილისიდან სცადეს, თუმცა ნაწერში რეალობა ოპოზიციიდანაც დაინახეს. როგორ უნდა დაბრალდეს პანდემია მართლ პარტიას და როგორ გამოიყენონ გარდაცვლილთა რაოდენობა პარტიული ინტერესისათვის? სწორედ ეს დავალება შიდა ჯგუფის ნაცვლად გუშინ სააკაშვილის ფეისბუქის პირად გვერდზე გამოქვეყნდა. Მას შემდეგ, რაც ქრონიკამ საზოგადოებას სააკაშვილის მიერ წაშლილ სტატუსზე უამბო, ექს-პრეზიდენტი იძულებული გახდა დამატებითი განმარტებები გაეკეთებინა. ნაციონალური მოძრაობის არაფორმალური ლიდერი ამბობს, რომ მისი ფეისბუქ გვერდი სუსმა გატეხა და გაურკვეველი ტექსტი დაწერა. იმავეს ამტკიცებენ მისი თანაპარტიელები. დავით კირკიტაძე ირწმუნება, რომ კიბერშეტევა მის ფეისბუქ პროფილზეც განხორციელდა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იყო მიხეილ სააკაშვილის პოსტი. იქიდან გამომდინარე, რომ ამასთან დაკავშირებით გაკეთდა მიხეილ სააკაშვილის მიერ განცხადება. ქართული ოცნება შემჩნეულია როგორც გვერდების შეტევაზე, ასევე დახაკვაზე, ასევე სხვა მანიპულაციებზე. აი მაგალითად დღეს დილით ჩემ ფეისბუქ გვერდის გადახიზ დელობაც იყო სასაცილო და სამარცხვინო. ეს არის ჩემი შეფასება. ამ ორი სიტყვით შეაფასა წაშლილი სტატუსის შინაარსი და ექს-პრეზიდენტის თავის მართლება ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ შეთქმულების თეორიების შექმნის მიუხედავად, საზოგადოება ხვდება, რომ წაშლილი სტატუსი სწორედ სააკაშვილს ეკუთვნოდა, რადგან ეს მისი სტილია. კაც დაემართა ესეთი რაღაცა, რომ დადო საჯაროდ public, როგორც ვეძახით ხოლმე, პოსტი და უნდა ჩაეგდო შიდა ჯგუფს და დავალება მიეცა მინიმუმ სამი ტელევიზიისთვის და თავისი აქტივისტებისათვის. და მოუვიდა ცუდი რაღაც. და კარგი ეს იმით იყო, რომ მტკიცებულება გვაქვს უკვე, რომ როდესაც გარდაცვალებული ადამიანები და მისი ტრაგედიი სარგებლობენ ხოლმე ტელევიზიების და მათი აქტივით, მათი ტელევიზიები და მათი აქტივი, ამისი პირდაპირი დავალების მტკიცებულება ჩაუვარდა ხელში ქართულ საზოგადოებას, იმიტომ რომ შემთხვევით საჯარო დაპოსტა. არავის ეჭვი არ გაჩენია რეალურად იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის სწორედ, რომ მისი ფრცხალებში შემოქმედება, ბოროტი შემოქმედება ისეთი, როგორსაც მაგალითად 9 წლის განმავლობაში ახორციელებდა, როდესაც აბსოლუტურად დასაშვებად მიიჩნევდა, რომ ხელოვნურათად შეექმნა მაგალითად ტრაგიკული, დრამატული ამბები და შესაბამისად შემდეგ გამოეყენა. ამ თვალსაზრისით სხვა შეიძლება ეს მოწოდება თავისი აი თუნდაც პარტიული მოწოდება, ან პარტიული ტელევიზიების მიმართ მოწოდება და ასე შემდეგ, ძალიან გავს იმ სინდრომს, რაც იყო მაგალითად სინდრომის სახელწოდებით ორი ტრუპი. მისი ეს განცხადება საზოგადოებაში უკვე ეჭვსაც აღარ იწვევს, რომ ბუნებაა ამ ადამიანის ასეთი, რომ დააბრალოს, რაღაც ჩამოაგდოს, გადაყენება მოითხოვოს, დესტრუქცია შეიტანოს და ასე შემდგომ. გირჩი ფიქრობენ, რომ სააკაშვილმა ის დაწერა, რასაც მისი თანაპარტიელები პოლიტიკურ დებატებში ისედაც ლაპარაკობენ. ვახო მეგრელიშვილი ფიქრობს, რომ ეს სტატუსი მას საერთოდ არ უნდა წაეშალა. მიხეილ სააკაშვილის დამოკიდებულება უცნაური. პირდაპირ რო ეთქვა იგივე, რომ აი მე მიხეილ სააკაშვილი ასე თვლიო, ვინმეს გაუკვირდებოდა? ან წაშლა და სუსისთვის ასე სუსზე გადაბრალების ნაწილი არის ცოტა უცნაური, იმიტომ რომ ჩაოლებრივი ოპოზიციური message box-ია კოვიდთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქ გვერდზე სტატუსი გუშინ გამოქვეყნდა. ექს-პრეზიდენტი წერდა, რომ როგორმე კოვიდ პანდემიით გამოწვეული ტრაგედიები ივანიშვილს და ქართულ ოცნებას უნდა დაბრალდეს. 20 წუთში ეს სტატუსი მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქზე აღარ იძებნებოდა.